არის ივანე ნათლისმის თავისუფლების დღე. დღევანდელ დღეს ივანე ნათლისმის მეფე ირუდის ბრძანებით მოკეთეს თავი. და ამას 2000 წელია უკვე ამ დღეს განსაკუთრებულად კაცობრიობა იხსენებს. იმიტომ რომ ეს იყო კიდევ ერთი დამოწმება ადამიანების მხრიდან სასუფევლის არსებობის შესახებ. რა თქმა უნდა, თავისთავად მოწამეობა ძალიან ძიმე ფაქტია, როდესაც ადამიანს თავისი აღსარებლობისთვის კლავენ, მით უმეტეს ისეთ ადამიანს, რომელზეც იესო ქრისტე თქვა, რომ დედათაგან ნაშობთა შორის არის ყველაზე დიდი. და როდესაც ასეთ ადამიანს კლავენ, ეს რა თქმა უნდა ძალიან ძიმე ფაქტია, მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ ჩვენი ცხოვრება არ თავდება აქტიდან მიწაზე და რომ ჩვენ ველოდებით ყოველით აღდგომას ამტრეთით და რომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სასწაულში გავაგრძელებთ ცხოვრებას, ამიტომ დღევანდელი დღე არის უდიდესი დღესასწაული, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთი დამოწმება არის ამის შესახებ. ჩვენ აქ აღვნიშნავთ ამ დღესასწაულს მრავალი წელია უკვე. ეს არის მონასტერი, რომელიც გადმოცემით და აქ ამ ხარეში ცხოვრობდა ერთი ძალიან საინტერესო წმინდა ადამიანი. მისი სახელი იყო ბაგრატი, ბაგრატი მოსაძე, რომელიც 100 წლის ასაკში გარდაიცვალა, რომელმაც 3 საუკუნე იცხოვრა, დაიბადა 19 საუკუნეში და გარდაიცვალა 21-ში. აი ამ ადამიანის დამოწმებით ამ ადგილს, ამ ტაძარს, რომელიც სავარაუდოდ მე-19 საუკუნის არის, რომელიც არის გამოკვეთილი კლდეში, ამ ტაძარს მისი გადმოცემით ეწოდება თავკვეთულა, რაც ნიშნავს სავარაუდოდ იმას, რომ ეს არის ივანე ნათლისმცემლის თავისუფლების სახელობის და დღევანდელ დღეს სწორედ თავისუფლების დღესასწაულს აღნიშნავს. და უკვე მრავალი წელია, ნამდვილად მე თვითონ ვარ ამისი მომსწრე, რომ დინარე გასაოცრად დაბალია ხოლმე ამ დღეს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საშუალება მანამდეც გვაქვს ხოლმე გადმოვდივართ ხოლმე ამ დინარეზე მერეც და ასეთი დაბალი ნამდვილად ეს დინარე არ არის არასოდეს. რაც იმის ნიშანია, რომ ადამიანები უნდა მოვიდნენ ამ ადგილას და მოდიან მთელი საქართველოდან და სასურველია, რომ კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა მიიღოს ამ დღეს მონაწილეობა. ჩვენ დღეს აღვასრულეთ ორი წირვა. დილით 8:30-ზე წირვა შეასრულა მისმა მაღალყოლადუსამბელო ესებამ, ბურბნისისა და რუისის მიტროპოლიტმა იობმა, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ აღმოაჩინა ეს გამოქვაბული თავის დროზე და სწორედ მან შეიტყო ბაგრატ დევნოსაძისგან, ანუ ბაგრატა პაპასგან, როგორც მას ეძახდნენ ეს ამბავი. და მეორე წირვა შესულდა 10 საათზე, რომელიც მე აღვასრულეთ თვითონ. ერთმა დაგვეცოთ და მრავალს დაგვეცოთ. ჩვენ ვართ დიდუბის მრევლი. გამოვედით ღამის პირველ საათზე, მოაღწიეთ. ექვსზე ვიყავით აქ. დიდი ემოციებით ვართ ამოსულები. პირველად ვარ. და ძალიან მინდოდა მოხვედრილიყავი ამ შესანიშნავ ადგილას. ერთი 4 საათი, 5 საათი ვიდექით რიქში. დღევანდელ დღეს ულოცავს სრულიად საქართველოს, ივანე ნათლისმცემლის ხსენების დღე არის და სრულიად საქართველო ყოფილიყოს ყველანაირად გახარებული და გაერთიანებული. რუსთავიდან აღარ შევლობა ჩემ ემოციებს ვერ გამოცემ, იმიტომ რომ ასე მგონია მე დედამიწაზე არავარ, ახლა უბედნიერესი ვარ, დარწმუნებული ვარ, რომ შემეწევა უფალი, რასაც შევთხოვ ჩემი შვილების ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სრულიად საქართველოს გაბრწყინებას და გახარებას.